დღეს მე მინდა გესაუბროთ საზოგადოებაში მკაცრად დაწესებულ წესებზე. Იმ წესებზე, რომელსაც გაცნობიერებულად თუ გაუცნობიერებლად ჩვენ ვერ გებით. Მე მინდა მოგიყვეთ პატარა ისტორია. როდესაც თავის დროზე მე გამიჩნდა პროტესტი იმის მიმართ, რაც ჩემს გარშემო რეალობაში ხდებოდა. Როდესაც პირველად ვიგრძენი, რომ გაზრდის შემთხვევაში მკაცრად გითითებენ, რა უნდა გააკეთო, როგორ უნდა მოიქცე, როგორ არ უნდა მოიქცე. Როდესაც სისტემატიურად გესმის ქალსა და კაცს გადანაწილებული როლური ფუნქციები, რისი უფლება აქვს კაცს და რისი უფლება აქვს ქალს, ან პირიქით, რა არ უნდა გააკეთოს კაცმა და რა არ უნდა გააკეთოს ქალმა. Თავის დროზე, როდესაც მე ამის მიმართ პროტესტი გამიჩნდა და მე ასე აშკარად მკვეთრად გამოვხატავდი, ჩემმა მეგობარმა მითხრა მსგავსი რაღაცა, რომ თუ ამჩნევ შენს ირგვლივ პრობლემას და თუ ეს პრობლემა მწვავე რეალურია, მე პირადად, როდესაც გარკვეული საგნების მიმართ ან გარკვეული ქცევების მიმართ გამიჩნდა პროტესტი, წავედი ხელოვნებაში და შევქმენი ისეთი პროდუქტები, რომლის მეშვეობითაც მე ვფიქრობ დღეს საზოგადოებას ვაძლევ იმის უფლებას, რომ დაფიქრდეს მაინც იმ პრობლემებზე, რომლებიც გარშემო სუფევს.